60 კვად გაერთიანება ტრიბუნის ლიდერი და მე ვთვლი რომ აი ეს მართა საინტერესო და მე თუ მკითხავთ ფაქტის თემებს შევეხე და დათოს მინდა ფაქტიურად თქვენ მინდა გითხრათ 1913 წელს სამტრედიაში ძალიან ისეთ საინტერესო და საიდუმლო შეხვედრა მოხდა. ნუ ყველა ხდებოდა მაშინ რომ დენტისუნი ატრიალებდა ევროპაში და დღეს ყველი ფეთქებდა და აი მაშინ ვინც კი იყო ესე თქვა და პოლიტიკური ძალები საქართველოს ყველა დაჭრენ და იფიქრეს ომი გარდუვალია და ვინც აი დავდგებით ესა გავინაწილოთო. მოხდა ესე, მართა ესე მოხდა. ნაწილი ესე თქვა და ბერლინის ღერძის გარშემო დადგა, ნაწილი პარიზის, ანუ პარიზი ითვლებოდა ანტანტის ცენტრად. კაი ნაწილი ეს იმან გადაგვარჩინა ჩვენ. ჩვენ რომ ბერლინის ესე თქვა ღერძისკენ ყურადღება არ მიგვექცია, საქართველოს დამოუკიდებლობა არ შედგებოდა. აი რაღაცა დოზით მე ჩემის აზრით, მე ესე ვფიქრობ და თუ შენ მინდა შეგეკითხო რა. ჯა მაინც გამოწევებია ხა ეს ირანის ამბავი. მართალია 20000 ირანელი ჩამოვა. არ ვიცი თბილისში ფასები შეიცვლება საბინო ესე თქვა ინფრასტრუქტურისა და სასტუმროების და ასე შემდეგ და უნდა აი მე მაგალითად აი შენს გირჩევდი და სხვებსაც დაჯექით ყველა ეს ესე თქვა რეალური პოლიტიკური ესე თქვა ამბიციები ვისაც გაგაჩნია და გადავწყვიტოთ რა იქნება საქართველოს სასარგებლო. ჩვენ უნდა ვისმენდეთ თქვენგან, მე ვიძახე ყველა მოთამაშე, ვისაც გავლენა აქვს. რა იქნება სასიკეთო, რა იქნება სარისკო. მე ამას გირჩევ თუ ყველას პოლიტიკურ მოთამაშეებსაც და აი ესე თქვა საზოგადოებრივად აქტიურ ადამიანებსაც. ერთიანი პოლიტიკა არის გასარკვევია თუ სახელმწიფოში ოპოზიცია ზოგადად ორიენტირებული და ხელისუფლებაც ორიენტირებული იქნება სახელმწიფო ინტერესებიდან. როდესაც სახელმწიფო ინტერესებით მოიხსენიებს ზანკალიანზე, ადეკი და მოისმინე მაგათგან პასუხი, მოსწოვე პასუხი. ერთი რაღაცა მეტეს, უბრალოდ მთელი მათი პასუხები მე ხო. ყველა აქ თქვენ ხო ხედავთ, ერთმანეთს რა შეადანაშაულებენ. არასოდეს სახელმწიფოს ინტერესს არ იძახის. ერთი იძახის მეორეზე პრორუსია, მეორე იძახის მეორეზე პრორუსია, ერთი იძახს მე პროამერიკელი ვარ, მე პროევროპელი ვარ. ესე იგი, პრო ქართველი და პრო სახელმწიფოთ მოაზროვნე მე არ გამიგია, ესენი არც ერთი არ იძახიან და თუ ვინმე ეს ამბიცია გაუჩნდა. მე პირადად აი მაგერთა შენ ესეთ ათქთული. მე, იმიტომ რომ ვთვლი რომ პირველ რიგში სახელმწიფო ნაციონალური ინტერესები არის ყველაზე მთავარი. იმ ამერიკასაც მაშინ ენდობები, იმასაც, იმიტომ რომ ჩვენი სახელმწიფოებრივი ინტერესები აბსოლუტურად თავხვედრაში არის ზოგადად იმ პოლიტიკასთან, რომელიც რეალურად დასავლეთს გააჩნია, ხო, მაგრამ იმის გამო, რომ შენ პოლიტიკა ამის გამო არ იქონია და მარტო იმის დავალებებით იცხოვრო, აგერ ხედავთ რა, მათი დავალებებით ნაცხოვრები საბოლოო ჯამში. ვერც მაპი მივიღეთ, როიტყვიან, ვერც ის ვერ მივიღეთ, კონსტიტუციაში გვიწერია აბსურდული რაღაცები და იმდენად მოძველებული და იმდენად დაძველებული სისტემები არის უკვე ეს დღევანდელი გამოწვევიდან, რომ თვითონ დასავლელი ლიდერები აღიარებენ ამის უკვე დრო გასულობას და აგერ გაგანია ნატოს წევრი ქვეყანა თურქეთი ყიდულობს მათი მოსისხლე მტერისგან ეს 400 ტიპის თავდაცვით იმას. ანუ სისტემაში შევიდა პირდაპირ, რა თქვა, ხანჯალი არის გაყოფილი. ანუ რუსებს მიეცათ საშუალება, იმიტომ რომ ის ისეთი თემაა, ის ისეთი ისაჟო, იქ შესული და იქ ჩანერგილი, აბსოლუტურად სხვანაირ ზემოქმედება საკუთრად. ოდირება ხდება ეგ არის. რა თქმა უნდა, იმას რუსების ძინავდე კი ვერ გამოიყენებს, ვერასოდეს. რა თქმა უნდა, იგივე სირიასთან მიმართებაში თურქეთის ეხა და რუსეთის ერთობლივი ესეც უკვე საპირისპიროა. ეს ის თუ აი შეხედეთ როგორი რაღაც ინტერესები, სახელმწიფო ინტერესებმა გადაძალა თურქეთის ლიდერში ის, რომ ის მოსისხლე მტერი იყო ბაშარ ასადის, ესე რომ ვთქვათ, იყო ორიენტირებული მის გადაყენებაზე, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ მას დღეს რუსეთთან ურთიერთობა ჭირდება, გადაყლაპა ეს უყველაფერი და ბაშარ ასადთან ყველანაირ დათმობებზე წავიდა, იმ ტერიტორიების დათმობებზე, იქიდან გამოსვლაზე და შესაბამისად სირიამ ამითის თავისი სახელმწიფოებრივი ინტერესი, აი რო წარმოგეტყინათ ერთი 2-3 წლის წინ ბაშარ ასადის საერთოდ უკვე არსებობაზეც კი აღარ ლაპარაკობდნენ, მის ყოფილ იმაზე მომავალზე ლაპარაკობდნენ და ისე შეიცვალა გეოპოლიტიკური სიტუაცია, რომ დღეს აგერ ასადიდან
ვიზიტის შემდეგ ჩადის პუტინი თურქეთში, ხო? ესე რა უცნაურია. ანუ აი წარმოიდგინეთ რა, როგორი კატასტროფული და 2019 წლის ბოლოს პრაქტიკულად იმ ორი არასწორი ნაბიჯით, რაც გადაიდგა, ვთქვათ, რომ ამერიკელების გაყვანით, იქ იმით, უცბად მთელი ტერიტორიები რუსების კონტროლის ქვეშ აღმოჩნდა სირიაში. ანუ ბაშარ ასადის კონტროლის ქვეშ. ყოველგვარი ბრძოლისა და ყოველგვარი ომის გარეშე, ხო? აი, ამიტომ არის საჭირო, იცი, ჩვენთან აი რაღაც ერთიანი აზრი დომინირებდეს უნდა. ხა მე სუბიექტურია. ჩვენ ხო გვაქვს ეგეთი პრობლემები? გვაქვს აფხაზეთის პრობლემა? კი. გვაქვს სამაჩაბლოს პრობლემა, ხო? ამიტომ არანაირ კონტექსტში. აი დღეს აქ რეგიონალური პოლიტიკის განსაზღვრის პირობებში მარტო განაუცხადებთ, რა ეხლა წარმოიქმნება, აი ჩვენ უყურებთ, რომ რეალურად, ეხლა თუ კარგად დაუფიქრდებით, ხედავთ, რომ პრაქტიკულად ეხლა ირანი და ამერიკა თუ შევიდნენ ცხელ დაპირისპირებაში, პრაქტიკულად აქ მარტო იმაზე არ იქნება საუბარი, იმიტომ რომ აქ რა თქმა უნდა ინტერესთა კონფლიქტი წარმოიქმნება ყველა დიდი სახელმწიფოს, ხო? აქ ერთმანეთში კიდე თავიდან გადახლართები წავა, იმიტომ რომ დომინირების თვალსაზრისით რეგიონში თურქეთს გაუჩნდება, რა თქმა უნდა, აქ არის ისრაელის პრობლემა, რომელიც პრაქტიკულად ახლა რეალურად ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მოთამაშე ხდება ირანთან დაპირისპირება, ამერიკასთან პარტნიორობის თვალსაზრისით გულისხმობ. შესაბამისად, იმდენად დიდი რყევები არის მოსალოდნელი, რომ საქართველოს ფუნქცია ნელ-ნელა იკვეთება, რომ თქვენ მხარე უნდა გავხდეთ, ხო? აქ ესე რომ თავის დროზე, როდესაც ტრამპმა აღიარა იერუსალიმი ისრაელის დედაქალაქად და ჩვენ პირში წყალი ჩავიგუბეთ და განცხადება არ გავაკეთეთ, მხოლოდ დავზიანდით რა. იმიტომ რომ მაშინ შეგველო ჩვენ ხარი დაგვეჭირა ისრაელში. და ეს იქნებოდა ყველაზე დიდი და სწორი ნაბიჯი. კი, ყველაზე დიდი და სწორი ნაბიჯი იქნებოდა. ამიტომ ესე ჩირგვებში ჩამალვა, ეს არ არის სახელმწიფო პოლიტიკა. აი ამ ხარდაჭერების საფუძვლად უნდა მივიღოთ რაღაც გარკვეული პრეფერენციები, თორე ჩვენს გარშემო ჩაივლის მთელი ისტორია და დაარჩებით აი მარიკული ისტორიის დათომე მაგითო მოგიწვია. ისტორიული მოვლენები ჩვენს გარე, აი მაგრამ რა გაივლის რა ის პატარებელი სხვა. ხო, რაც არ უნდა ვილაპარაკოთ მიხეილ სააკაშვილს, ეს ავანტურა მაინც ჰქონდა, რომ რაღაცნაირად ცდილობდა, რომ ყველანაირად ფიგურა გამხდარიყო რაღაც ისა. უბრალოდ შეიძლება ვიზიტად გაქცეულიყო დღეს სადღაც, რაღაცა ფიქრებია, მაგრამ ის რომ დღეს ამდენი დღეა მიდის, ჩვენ არ გვესმის. არც საგარეო საქმეთა განცხადებას არ გაუკეთებია. არც პრემიერ-მინისტრის, არავისი, აბსოლუტურად. კაი, პარლამენტი მაინც გამოვიდეს და რაღაცა განცხადება. მოსახლეობას ელემენტარად უთხრათ რაღაცა, ხო შეიძლება. არ შეიძლება ჩუმად ყოფნა. ამ თუდას პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე ბერაია, ხო თვარწდები მაგრამ. აი ბერაია, გამიშტით რა, რას იმალებით გასო? პოლიტიკის შევკრელი თქვენი კანტორაა, ჩემი ნამდვილად. ნუ არ უნდა იყოს საგანგებო თქვა, თუნდაც რაღაცა კომიტეტის რომა ჯანიშნონ მოიძებნო. არა, მოიწვიონ კაცო საგარეო საქმეთა მინისტრი რა, დახურულ ფორმატში თუნდაც რაღაცა რას ფიქრობთ, რა ხიფათებია? ხო ხედავთ როგორი დინამიკა არის, ხო? აბსოლუტურად ეხა ესეთი რაღაცები არ ხდება, ხო? იქ დაბომვა, იქ გასადენების გაშვებებზე არის უკვე ინტენსიური ლაპარაკი. ესე იგი, ხო თქვენ წარმოიდგინეთ, როგორი რაღაცა ბომბები ცვივა? ამის კენერ და გასადენებზე არის საუბარი. ანუ ხო უნდა დააკავშირო რაღაცა. ანუ შენ ტერიტორიაზეც გადის ეს გასადენი და მიდის, ხო? ამიტომ ხო უნდა დაფიქრდე, რომ რა შეიძლება კიდე როგორ თადარი და გითხრა, იცი, დიდი ბოდი შეასმინდა ეს ბერაია რო არის თუ? არ ვიცი, სახელიც არ ვიცი ამ ბერაიას. ირაკლი. ირაკლიონ, ერთ საინტერესო ფაქტს გეტყვით მე აგე. აღარ მახსოვს ისეთ 4 თუ 5 წლის წინ იმანა იუსტიციის სამინისტრომ დააბლოკა ირანიდან ვიზიტები. მაშინ თუ მე მეხსიერება არ ვღალატო, 300,000-მდე ირანელი ჩამოვიდა. ფაქტიურად რა მოხდა? დოლარები აქვს ირანელებს თავზე საყრელად. კათეთრება მოხდა. 13-14 წელი იყო. ხო, აი ზუსტად არ მახსოვს მეთქი, იმიტომ თქვი და არა, რაზე გეუბნები, იცი? და ეს ფარდა დაახურეს, აღარ შეუშვებნენ რეისები აკრძალეს და სასტუმროების ასოციაცია იყო თუ რაღაცა იყო დამიგეთ. აი მე, ესე იგი, თურმე 70 მილიონი მარტო სასტუმროებში დაუტოვებიათ ამ ტიპებს. ჩამოსულებს რა. თან რა 5-6 დღე ჩამოდიოდნენ. ესეთი რაღაცები, ქვეყანა, ჩვენი ქვეყანა, პატარა ქვეყანა, ის 70 მილიონი უცბად დაეკარგა ამ ბიზნესს, რასაც ქვია სასტუმრო ბიზნესს.
სამყიფე სიტუაცია გვაქვს, რადგან ჩვენ ავირჩიეთ, რომ ტურიზმა შევინახოთ, ფაქიზად უნდა მოვიქცეთ. რეგიონში, როცა დაძაბულობა ხდება, ბოდით პირდაპირ ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ევროპელი და ამერიკელი ტურისტი ეხა რუკაზე რო დახედავს ირანს და საქართველოს ვერც გაარჩევს. ხო, იმაში ჩადიან, სვანეთ ჩადიან მარტო ძირითადში. არა, სხვა რამეს ვიძახი. იმდენად პატარა ჩანს ეს ყველაფერი. ხო და ამიტომ რეგიონს როცა შეხედავ ეხა აი რატო როცა სადღაც დაძაბულობის კერა არის, ადამიანები გარშემო ტერიტორიებს ელიდებიან, საერთოდ ესია რა, ფსიქოლოგია ეგრეა. უკვე რეისების დახურება. რა თქმა უნდა, რუსეთთან სერიოზული პრობლემები გვაქვს. ეხლა ირანს თუ დაეძაბა, მასაც ტურიზმისთვის არ ექნება თალბად, არ ეცხელებად, საკმაოდ სერიოზული პრობლემა ექნება და რეალურად ეს მეორე ნაწილი არის, ხო, ესე რომ ვილაპარაკოთ, მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობ რა, ეს ყველაფერი არის სამომავლო თემა. დღეს პოზიცია ჩვენგან საჭირო არის პოზიცია. ეს პოზიცია არ შეიძლება არ იყოს შემუშავებული ერთობლივად. ეს არ უნდა იყოს რომელიმე ერთი სტრუქტურის პოზიცია, ეს უნდა იყოს სრულიად სახელმწიფოებრივი ხალხის მიერ ხარდაჭერილი პოზიცია. ამიტომ ამაში მთელი სპექტრი უნდა იყოს ჩართული პოზიციის შემუშავებაში, რომ არ იყოს ვიღაცა ერთ მხარეს, მეორე მხარეს და ერთმანეთის ბრალდებები, იმიტომ რომ თუ წინასწარ უნდა მოხდეს პრევენცია, წინასწარ უნდა ვიცოდეთ როგორ მოქმედეთ და რა გადაწყვეტილებებს ღებულობთ, თორემ რომ მოხდება მერე დამერწმუნეთ, უკვე გვიანი იქნება, იმიტომ რომ ჯვარცერია, მაგრამ მერე უკვე რა მოქმედებები, მერე ქაოსია. იმას თუ მოუზადებლად ხვდები შესაბამისად. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ დევნილების მიღების, ლტოლვილების მიღების სანაცვლოდ თურქეთმა რამხელა თანხები მიიღო. 7 მილიარდი მიიღო. მე ხო, უზდითაც დიდა. ხო, ამიტომ ჩვენ რას ვაპირებთ? სად არის? იმიტომ რომ ეხლა იქ არის შესაბამისად ჩრდილოეთ აზერბაიჯანს ეძახიან, ხო, ირანში 27-28 მილიონი აზერბაიჯანელი ხო, რომელსაც თქვათ უკვე იგივე აზერბაიჯანის ხარეს 2 მილიონი გადავიდა უკვე აზერბაიჯანში. რა თქმა უნდა, აქეთ სომხეთი ტერიტორიულად პატარა, უფრო ისეთი ის არის. იქ არის სომეხი მოსახლეობა ირანში საკმაოდ, არიან ქართველები, ფერეიდენელი ქართველები, ხო, სწორია, საკმაოდ დიდი რაოდენობა, ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი რაოდენობა. ეს ყველაფერი ხო იქ ვინ შემოეხო მარტო ეთნიკურად ყარ დაალაგდებია აბარა იმიტომ რომ რა შეიძლება სად შეიძლება მოხდეს რო ეძახის ტრამპი რომ 52 ობიექტს დავარტყავო ვიც იტკი ის 52 ობიექტი რას იწვევს ამაზე თუნდაც ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან როდესაც შეერთებული შტატების საელჩო აკეთებს განცხადებას საქართველოში თავის თანამშრომლებს როეუნება და თავის მოქალაქეებს რომ თავშეყრის მასობრივი აერიდეთო ხო აერიდეთო ეს ხო მინიშნება ანუ რაღაცა გარკვეული ინფორმაციები არსებობს რომ აკეთ შეიძლება მაგის ვაჩეს მეც ვიფიქრე ეს ახლა მაგანი საერთოდ ფრთხილები არიან შეიძლება ტერაქტები და ბომბების საფეთქება არ ამგონია რომ ირანელებს მაგრამ ამაზე სახელმწიფოს რო თუ ხდება ეგეთი რაღაც რა რეაგირებას ვახდენთ რას ვაკეთებთ ხო უნდა იყოს შემუშავებული აი ირაკლიო ბერაია ხო იქ მუშაობდა გამოვიდეს და თუნდაც დააწყნა რომ ხალხი რა არ მოხდება მე უბრალოდ რატო ვიწახი რომ ელემენტარული რაღაცა ისეთი კითხვები არსებობს რომელიც მე ვფიქრობ რომ მოსახლეობაში თუნდაც პანიკა რო არ გამოიწვიოს თუნდაც უნდა იყოს საზოგადოება ინფორმირებული რომ სახელმწიფოს გააჩნია ჩამოყალიბებული პოლიტიკა თქვენ არ ინერვიულოთ ხო იცით როგორ არის რა რომ წარაფერი არ თქვა თუნდაც ის რო შექმნა რომ რაღაც ადამიანები დაწყარდებიან იმიტომ რომ დღე სადაც გახვალ სადაც გამო ყველა სადარდებს ეს ამათ ნაკერად ყველაში შევიდა მე კიდე ერთხელ ვიძახი რომ ჩვენი მოსახლეობის ცნობიერება ბევრად აღემატება ჩვენი პოლიტიკოსების ცნობიერებას რა ამ ადამიანებს უფრო მეტი დიაპაზონი გააჩნიათ საერთოდ პოლიტიკური აზროვნების და პოლიტიკური ჩვენთან მთელი პრობლემა ზუსტად ეგ არის რომ პოლიტიკური კლასი ვერ დაეწია სამოქალაქო საზოგადოებას აი ხალხს და ამიტომ გონიათ რომ ესენი ის ხალხი ყველა ის ყველაზე მეტად გზოს სახე იმიტომ არის ხალხს მოусმინე და გაიგებ ხო იმ ხალხს ბევრად მეტი სიბრძნე გააჩნია იმიტომ არის რომ იმ ხალხში არ არის ეს ფანატიკური ერთი მიმართულება ის ადამიანები ამ დაბალანსების პოლიტიკას მოსახლეობა იმიტომ გრძნობს იმიტომ რომ იცის რომ არ შეიძლება რომ გადაიჭე ხო და ერთი მიმართულებით იცხოვრო ხო იმიტომ რომ რადგანაც ჩვენ საზოგადოებაშივეც კი ძალიან ბევრი ადამიანი პირიქით ისი არის დაპირისპირებული იმ ზოგიერთ ღირებულებასთან რომ შეიძლება ამან შიდა დაპირისპირებაც კი გამოიწვიოს იმიტომ რომ დღეს ჩვენ ხედავთ რომ არც ერთ პოლიტიკურ ძალას არ აქვს ის გავლენა რომ საზოგადოებას თავისი ავტორიტეტით რაღაცა
დაარწმუნოს და მიცეს საშუალება ჩიხიდან გამოსვლის. ამიტომ არის რომ დღეს საზოგადოება არის თვითონ უფრო თავის თავზე ინიციატივის ამღები და როგორ აიღებს ეს ხალხი ინიციატივას აი ამ გაურკვეველ პერიოდში არავინ არ იცის და ამიტომ ხელისუფლება იქნება თუ ოპოზიცია იქნება, რომელსაც ხალხის მოსახლეობის ხარდაჭერა არ გააჩნია, კეთილი ინებონ, დაჯდნენ, გარკვეული ექსპერტები მოიწვიონ, გარკვეულად ყველას აზრი მოისმინონ, თუნდაც ბოლო-ბოლო ქუჩაში გავიდნენ და ინტერვიუები ჩაატარონ, რა ფოკუს ჯგუფებით, რომ ხალხი რას ფიქრობს. აი ამ ხიფათთან დაკავშირებით და თუ საზოგადოებაში დაინახავენ, რომ არის შფოთი, შესაბამისად უნდა იფიქრონ ეს შფოთი როგორ ჩაახშო. თორე მე მოგუყვებია, რომ ის დოლარის კურსი გაიქცა, იმიტომ რომ იქ იმის ბოლოდინიო, ამის ბოლოდი გაღირებდით, იმიტომ რომ თურქეთის ლირას აბრალებდნენ და ხანდაი აზერბაიჯანის აბრალებდნენ ირანულ რეალს და რაღაცა და იქნება ეს. მე მართა ბოსურნევ ეკნებოდი, ეცე დათო რომ აი თუკი დაუშვა და ამასრულებელი ხელისუფლება არსებობს თუკი საგანონებლო, ხო გაიწერით რა რაღაცა. ან მესიჯი გამოგვიგზავნეთ, ან რაღაცა განცხადება გააკეთეთ. მე გულწრფელი ვარ, მართა გეუბნებით რა. მე 2 თუ 3 დღე არის ფაქტურად ამაზე საუბრო ფაქტ. ეს არ არის მარტო ტელევიზიის საქმე. ხელისუფლება ხელფასებს გაძლევდა დიდ ხელფასებს. თადეთით რაღაცა დადებით რა დოკუმენტი. ძალიან ცუდი სიტუაცია მაგ თვალსაზრისით, იმიტომ რომ აბსოლუტურად ჩვენ ხედავთ, რომ არანაირი სტრატეგია მეზობლებთან მიმართებას ჩვენ არ გავაჩნია. უბრალოდ მარტო ვიცით სახელები. კიდე უარესი გითხრა, რა. ეხლა აი წამოდი. აი ეხლა ეს გაფრინდაშვილის ის დრამა როი. კი. ხა, მერიდება რო თქვა კაცო. დამიჯერეთ ის კაცი გამოვიდა და ვის უთხრა მადლობა კონკრეტულად. ლეო ბოკერიას უთხრა მადლობა. რატო? პატრუშევი დავალებული ყოფილა ბოკერიასაგან გადაურჩენია ვილას. ჯუ რატო? რატო არ უნდა ვთქვა თუნდაც ეს რომ ჩვენ რეალურად არავითარი ბერკეტები არ გაგვაჩნია და არით რა რა და ჯერს ერთი მე შევწყვებოდა ამათ ადგილას რომ დაემსკრივე და თავრომიები საერთოდ რა ის კაცი თვითონ იტყოდა რატო აყენებ თვითონ ვიზით სამადლობელია თვითონ მოიხდის რა თუნდა ყველა რომ დაემსკრივა გვერდში ხა წარმოიდგინეთ რუსების მიერ განთავისუფლებულ კაცზე დგას თელი ეს პრო ეგრეთ წოდებული პრო დასავლური ოპოზიცია და იწევებს თავის დამსახურებას რომ რიგი იდგარგავს ელემენტარულად ხვალ რო ღმერთ ჯვარწერია კიდევ ვიღაცა რომ მოხდეს ყველა ხო ვიცით რომ ევროპელებს იქ არავითარი გავლენა არ გააჩნიათ რა რო გამოდიხარ და მადლობას ევროპას უხდი შედალოცილო ხვალ რო ვიღაცა მოხდება იქ იმას ვინ გამოუშვებს კეთილს ადა ევროპას გამოუშვებია მე პოლიტიკა არა აქვს შემუშავებული თუ მე შენ გეტყვი ისე არიან აგენ როგორც ტრამპი გააქანებს და დაარტყავს და დურტავს ხო ისე მაგარი რაღაცა ისე აი მაგითო ვიძახე აი არის გენიოსი კაცი რა ესეთი პრეზიდენტი აი მართლა ჯერ ესეთი აბსოლუტურად შიგნით ხო სულა დაადუმა კი და გასულია თელი ამერიკა თელი ამერიკა დაადუმა რესპუბლიკელები შოქში დემოკრატები შოქში არიან ქულებს იწერსო ახლა ბჭო კაცია რა მოქმედების ადამიანია მაცა საერთო შეიჭრე რა გადაშურია არც დაუშვა რა ოდნავ ხიფათი იგრძნო გააქანა და არტყა და ამ ხაჩო საინტერესო რაღაცა მინდა გითხრა ეგეთი პარტნიორი რო ყავს მაგას შესაბამისი უმედებები ჭირდება ამიტომ ეზე კურდღელი ვთქი არ უნდა იყოს გაჩვენ რაღაცა გადაწყვეტილებები უნდა მიიღო რა ჩაფრიდება ის ფეთქო ხო იცით რომ ეგეთ ადამიანებს ესეთი აი მithumetes ჩვენ ტრამპის ადმინისტრაციასთან იმდენი შეცდომა გვაქვს დაშვებული ტრამპერის ხაჩო მივტიროდით მაკეინს მივტირით დემოკრატებს იმიტომ რომ იქ არიან დაბინავებულები ესენი ძირითადად ამდენი ხნის განმავლობაში ტრამპთან ვერ დაალაგეს ერთადერთი ვინ ხელისუფლება მას ვერ დაალაგა ერთადერთი კვირიკაშვილმა როგორც კი გააჭრა არა იცით რა სახში რომ მიგიწევს ვიცე-პრეზიდენტი უკვე ნაბიჯი იყო მაგრამ როგორც კი სახში მიწვით გაუშვეს სახში უცბად გაუშვეს ეს ერთ ფაქტს გეტყვით რა ხალხო აი ის აღარ მასოს მე-2 მე-9 კლასში ვიყავი დათო და კანარიზე წავიკითხე წიგნი ძალიან კარგი წიგნი არის და იქ იყო საინტერესო დეტალი ეს კანარისი ჩავიდა შვეიცარიაში. შვეიცარია ხო სამი რეგიონია, 70% გერმანელები ცხოვრობენ და გერმანულ ზონაში, ნუ შვეიცარიის. კი, შვეიცარია და გერმანული კანტონი ორი პრაქტიკულად გერმანია. აი ეს დაზვერვამ როგორც კი გაიგო ესა. შეტყობინება გაუგზავნა. 24 საათში თუ არ დაატოვებ იმას შვეიცარიას, გაგანადგურებთ. ესეთი ამბავი მოხდა იქაც. ის კაცი ჩავიდა ბაღდადში მიექვს მე ბრიტანულ არა ბრიტანულ დაზვერვაზე მუშაობდა იმ არა მერე კი მაგრამ მე გეუბნები მერე არა სხვა შორის ომის დაწყების წინ მან საკმაოდ სერიოზული როლი ითამაშა აღმოსავლეთ ფრონტის გასწვრაზე მე ვფაქტს მე ფაქტს მინდა უთხრა
ასე რომ ნუ გაგიკვირდათ, რადგან ამ გენერალმა ამერიკის საელჩოს ესე ვთქვათ ხელყოფაში წვლილი შეიტანა, იმიტომაც მიიღო ის ისარაღია დრონები თაფეთკება და ყველა აკეთებს ამას, ტრამპი არაა გამონაკლისი. ხო, ნუ დღეს ჩვენ ხედავთ, რომ რეალურად ადმინისტრაცია შეერთებული შტატების პრაქტიკულად მისი მოქალაქეების ნებისმიერ ხიფათის პირობებში აპირებს ადეკვატური პასუხი გაქვს. არ მალავს და აცხადებს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამითი ის ამერიკის მოქალაქე გრძნობს თავს დაცულად, იმიტომ რომ იცის, რომ მას თუ რამე დაემართება, საპასუხო პასუხს მიიღებს, რომელსაც ვერც ერთი ქვეყანა ვერ აკეთებს. და აი ჩვენ მე თუმეტეს მაშინ რიგში კინო დაუდგებით გაფრინდაშვილებს და კიდე ბევრს და ბევრს. საღადა რეალისტურად. მე არ ვიცი, ახლა შეიძლება ვაზვიადებდა. ანუ შრეების საბჭო გვაქვს თუ არა რეალურად. ქაღალდ დაწერილი რაღაცა კანტორა არის. ატეკი რაღაცა დადები. საბჭოს წევრებს არ იცნობს უყოლა სახეზე. აი რა მნიშვნელობა აქვს იმათ იქ შეიყვან თუ. ხო, ნუ. ხო ისე გინდა ღობისაკეთ დააბი, გინდა ღობისი რა მნიშვნელობა. საიდუმლო შეიკრიბოდა თქვა, რომ რაღაცა ინფორმაცია მივაწოდოთ ხალხს. მაგათმა საიდუმლოდ კი არა, ღიათ უნდა შეიკრიბო. ბაცო, საიდუმლო არაფერი არ იცია. რადგან არაკეთებს. ჩავშვათ ერთად თვითფრინავში და გავუშვათ იქ სადაც საჭირო და მიცემენ ინსტრუქციას თუ არ ძენ და მე დაიბრალულ მაინც. არა, მართა ღირსები ვართ, იცი და თა. მართა ღირს, ახლა მე მედია ვარ. სხვა ჩვენ დამიჯერეთ ხალხო, აი 2020 წელი ძალიან სერიოზული გამოწვევა არის მედიისათვის და მითუმეტეს თავისუფალი მედიისათვის, რომელიც წარმომადგენლადაც მე ჩემი თავის მიმაჩნია და საერთ ჩვენი კონტროლი და იმიტომაც ის განცხადება ეკა. 1000 ხრიკებს და მამაძაღლობას სხვა ჩვენ შენ როგორც ეკონომისტ და განათლებული კაცი, შენი აზრით მაინტერესებს. ხო სისურველე გააკეთა ფინანსთა მინისტრმა, რომ ინკასოები დაკვათო. და თან რა არის, ის არის. თუ არ გინდა, ნუ გამცემ პასუხს ამაზე, მაგრამ ერთ დაბისო გადადგამ, არ უნდა დათვალო მეორე და მესამე რა იქნება. ამ ფაქტორი არის დამყარებელი. ყოველთვის პრობლემა არის. სამართლიანობის აღმა ნებისმიერი ნაბიჯი რა არის ესეთი დროისაც სამართლიანად მოვიქცეს ესეთი დროისაც ხელისუფლება არის დისკრედიტირებული ამიტომ მის ნებისმიერ რაც არ უნდა სწორი ნაბიჯი გადადგას უკვე ადამიანები ეჭვის თვალით უყურებენ იმიტომ რომ მასში ეძებენ პირად ანგარიშ სწორების საკითხებს იმიტომ რომ ეს არ არის სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ხელისუფლება თორე როდესაც ეხლა შენ სამი ტელევიზიის მიმართ გინდა სახელმწიფოებრივი აზროვნება გამოაჩინოს და ათა გადააფარა პენსიონერების მიმართ, ყალბიდეგების მომპარებლების მიმართ და იმათ მიმართ შენ არის ჩვენ სახელმწიფოებრივი აზროვნებას იმით არავის არ ჯერა თორე გადასახადი კი თქვენს კარგად და ცხოვრებაში სული ხდით არის ეს მაგრამ რო დაინახეთ რომ ხდებოდა პირდაპირ სხვა ტელევიზიების მიმართ აგერ დღგგების ისა მიტაცება აგლიჭვაში გამოვიდა ეს ბედოლად მე მაგიტო ვიძახი ამ დავალიანებების ჩამოწერებია ეს იწევს იცით როგორ მოთხოვნებას რომ ადამიანი ცდილობს რომ წესიერი განახდილიც კი რამე დანაშაული ჩაიდინოს რომ მე მასაც ჩამოაწერო ხო იმიტომ რომ ყველას ექნება არგუმენტი რომ იმას თუ ჩამოაწერე მე რატო არ ჩამოაწერო გეთა ხმები აქიდან გამომდინარე თორე ხა მე ძალიან კარგად ვიცი ველოდები დათო ბოდიში რა ველოდები ამადგა კიდე რაღაც ეგეთ ოინბაზობასა და ყალთაბანო ნუ რა არის ესეთ ბატონო დავით მაღაზი არ არის უბრალოდ ერთი რამე არის რომ ამათმა აი ამ მიდგომებით რეალურად ხო რა არის აი ყოველთვის ზიანდები და ზიანდები ის მითუმეტეს ეხლა მე ამ ადამიანს ეხლა ვერ დავარქვე ფინანსთა მინისტრს და ვერ დავარქვე ეხლა მისი გადაწყვეტილება ეს ნამდვილად არ არის და თარო ყოყლოჩინობს და თანის და არაო მე გადავწყვიტეო სიტყვა კაცი ვამოსო რა მაგას რა ხო გადაწყვიტავ და ის ვინც მედიას კურირებს ხო ის შეგეკითხები რა დათვა განათლებული კაცია და ყველაფერი იცი რა ხდება საერთოდ არ ერწავს ერწავს რა ისევ მიმართავ ფინანსთა მინისტრს ანუ აღარ პრემიერ მინისტრს მიმართავ მე რა ვიცი გადამწყვეტია ჯო მილიარდ 800 მილიონი დოლარის გამკონტროლებელია პატარკაშვილების კლანი რა უნდა მაგათვის 8 მილიონის იმას გადაღურას მე იმისთვის იმედისთვის რომ გადაიხადოს ვარი რა ფულია 8 მილიონი მაგისთვის ხენ არ ვიცი ახლა იცი თუ არა, ნუ მაყურებლებს ივენები. დაამიჯერეთ ხალხო, ძალიან დიდი ფულის პატრონები არიან ეს პატარკაშვილების ოჯახი და ამ რუხაძემ ჰოლდინგი შექმნა. თან იქვე აი შეიყუჟა და იყლიაში ამოიჩარა ეს ისა, მაესტრო, იმასაც 8 მილიონი აქვს. თუ ჰოლდინგი გაქვს, მოსწოვე რა, მე პატრონებს რომ გადმომიღვარე 810-15 მილიონი დოლარი. აგოს უნდა ბიუჯეტთან ყველა პასუხი. ჩვენ ეს გავაკეთეთ, როდესაც გამოვიდა ეს ბედნიერი ფინანსთა მინისტრი და რო თქვა რომ აი ამდენი ვალი აქვს, ჩვენ მაშინ განცხადება გავაკეთეთ. თუ ისინი არ გადაიხდიან, ჩვენც აღარ ვიხდით და დადგა და ინკასო თან დათო.
Шехо, Еркови, Озда, Худширо, Хелпасеби, Вердаварига, да, Дрески, да, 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 ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება და არა ფინანსური გადაწყვეტილება. ამიტომ მაგრამ დაბანაკებული იბრალებს და მე ის განცხადებები რომელიც გააკეთა რაშიც მე ტევე პირველის გენერალურ დირექტორმა დაადანაშაულა რომ ეს ხო ყველამ ვიცით რომ იყო ხო ეს ხო ადამიანმა ჯერ ეს ერთი იმ კაცზე რომელმაც მოგიყვანა და დაგდო ესი და რო იყვიან ჯერ თვითონ დადეს და აი დადებულმა რო დაგდო ეხა იქ აღარ უნდა ქონდეს ესეთი კონორი და მე ძალიან კარგად მახსოვს როგორი შეშინებული როგორი დამფრთხალი იდგა და პირი უშნებოდა როცა ლაპარაკობდა პარლამენტის ტრიბუნაზე რომ იდგა პროგრამას რომ წარადგინა მე ვფიქრობ ჩვენთვის უღირსებად მოიქცა მართა ვეგავისტუმეთ ხელფასები და ჩამოგვაჭაი ერთი რამე არა აი ამ მეвахშეების და ბუღალტრების სახელმწიფო მოხელე კოცია გამსახურდია საგო ღმერთო ჩემო რადგან მომრიყე ბუღალტერების საუკუნეშიო არ არის კარგი ქვეყანა, იცი, ჩვენი ქვეყანა არასტაბილური არის ფაქტიურად. ქვეყანა კარგი. არა, რას გეუბნები, შიდა დაპირისპირება მარნახულ მასშტაბებს მიაღწია. აგერ გამოგიჩნდათ ხო ეს ირანის პრობლემა? დადეთი და დაელაპარაკეთ. იგივე ჩიჩენაძე დაელაპარაკეთ. ეს ცნობიერება რამხელა გამოწვევებია, იმიტომ რომ ხო არც იცი. კიდე ბევრი რამე ის რომელიც მას არ შეიძლება, ხო რეალურად, რომელიც მას არ შეიძლება და რაღაცაზე უნდა იფიქრო ადამიანმა, რომ მოსახლეობას გარკვეული ხიფათები თავიდან არის. გიდაგიფრათ, ახლა მე გავიგე კონფიდენციალურად. აზერბაიჯანის მთავრობა ინტენსიურ მოლაპარაკებებს აწარმოებს, რომ ევროპიდან ბაქოში მომავალ თვითფენებს საფრთხე არ შეექმნებათ და ნუგეშინია და აწყნარებენ. რამდენიმე ქვეყანამ საერთოდ რეისები შეწყვიტა ევროპისაკენ. აბა, შოკი იყო რა. ირანში. ხო და იფიქრონ და ამ დროს აი ისე მიყვირს იცი შენ ავიაციას მართა ის ტატაროზები მართავენ აი საჰაერო სივრციდან შემოსავალი არ შემოდის 400 მილიონი გადის ქვეყანა წარმოგინეთ ეხა ის ფული რომ აქ ჩემოდის აიზელა წერს და წერს კაცო ნუგვებძიდა არა მართლები არ არის მართლები არიან აღდა 21 მილიონი დოლარი ჩადო დოლარი გადის ყოველ წელს ყოველგვარი სარგებლის გარეშე და ის ფული რომ ჩვენს ავიაციას ჩვენ თვითმფრინავების პარკის განახლებას იმას სხვადასხვა რეისებს ხო კიდე უფრო მეტი და მეტი შემოსავალი შეგვიძლია. მაგის თქმა მინდა, იცი და აი სახელმწიფო ამ ირანთან დაკავშირებით, ეხლა პორტებზე რო აქვს ატეხილი ტვირთბრუნვა გაიზარდა, აღარ მინდა ყველაფერი ერთ იმას სხვა იმ ირანთან მიმართებაში გაიზარდა ზუსტად ამ ტვირთები და 1 იანვრამდე სომხეთი იყო აქტიურად დაკავებული ავტომობილების შეყვანით, იმიტომ რომ სხვა საბაჟო გადასახადი უწესდებოდა რუსეთთან მიმართებაში და აქედან გამომდინარე ეხლა ირანში რო ესე აქ რო ეს ვიღაიყიდის ბანკარებს იქ ომის პირას ზღვა არა სხვა რაღაცას ვიდა კაცო თვითფრინავების თვალსაზრისით ხო აი იქ ხო გაიზარდა ხო იძახენ აი იზდებაო ამდენი პროცენტით გაიზარდაო და პორტი უნდა ავაშენოთ აუცილებლად ხო შედალოცილო ეს პორტი არ არის ოღონდ აეროპორტი ქვია ხო ამიტომ იქ თუ რაღაცა იძებება შენი აეროპორტის განთავის მაგრამ თურქეთი ხო დაინტერესებული არ არის შენ გარვითარდა ტერმინალზე იმას წაიღებს თავისთან სტამბულში აქედან გამოდინარე აი ეს არის არაპოლიტიკური ინტერესების ქონა ქვეყანაში უხერხემლობა მაგრამ სამაგეროდ ჩავლენ მათხოვრულად ალბათ ჩავფულს ჯიბეში ჩაუდებენ წამოიღებენ და ეგ არის ხა რა თქმა კინიგზაზე ისეთი რაღაცები ხდება ხა ყველაფერი ვიცით რა საკუთარი სისტემები გაჩერებული აქვს სულ სხვა სამსახურებია შეიძლება ესეთი მონოპოლი აღარ მინდა ხა ამ იმაზე იმიტომ დღეს სხვა თემაზე ვარ ჯობია ამაზეც ვისაუბროთ რა აი ეს აქვს მაგათ ინტერესი და არა ის რომ ქვეყანაში რაღაცა დალაგა ზარცვავენ ზარცვავენ ხო მეტი ხო არაფერი არ არის ბაჭო ეს ახლა მე ამ ბახტაძეს ვიცნობდი ერთი 20 წლის იქ გავიცანე აი იმაში იყო რა გია ცენტროინში მაშინ და რა არის იცით ეს ბახტაძე სოფიოს სა მაგიდის ქვეშ ფეხი დაგება არა 2008 წელში იყო კაცო რუსუდან კერვალიშვილის საარჩევნო штаბში ხელის ბიჭი იყო მახსოვს მეთქი მაგრამ რის თქმა მინდა იცი უფრო მეჯერ იყო თეირანში ვიდრე სოფიო ბანში სხვათა შორის ივანიშვილმა ბრმები არავად რა
მაშინას თქვა, როდესაც აყენებდა კანდიდატურას, სხვა შორის სირიის საკითხებში ერკვებოდა. დაუძახო ნეკლა და რაც იცის ერთი რაღაცა და მისი ცოდნა დაგვანახონ ერთი ამ სიტუაციის და ახლო აღმოსავლეთის. აი, ყველა თავისი ინტერესები აქვს და ქვეყნის ინტერესებს რატომღაც განზეწევენ და ხელისუფლება ეგეთი დათო, ცუდია მე. ხელისუფლება ტონის მიცემი უნდა იყოს. მინისტრი ჩვენ არ ახავს, პრემიერ-მინისტრი ჩვენ არ ახავს. ერთმანეთის კიშპობაში იყვნენ სულ, არ არის რა გუნდი, რის გუნდი ერთად შეკრულის, იმას არაფერი არ ეთყობათ, ყველა ერთმანეთის მტერი არის და ყველა ერთმანეთის ძირის თრაში არის განსხვავებული. ეთახმები, დათო, კარგი მოსაუბრე ხარ, რეკლამა, ეს რეკლამები საინფორმაციო მომადგა დამიჭერე. მადლობა ამ საუბრისაც, იფიქრეთ ხალხო, აი რაც დათომ პრობლემები წამოწია აქა და მე ვეთანხმები ამაში. ერთი პირი უნდა გქონდეს. სერიოზული გეოპოლიტიკური გამოწვევა ერთთან მიმართებაში ერთი პირი ჭირდება მახარებს დათო მახარებსო ჩემი სტუმარი ხარ ერთ წუთი დამითმე მე და მინდა მივმართო ხალხს აი დამერწმუნეთ ხალხო რა აი გულწრფელი ვარ აი ამ მეერთან მართა დიდი გამოწვევები გვაქვს და მე გირჩევთ ხალხო აი ეს წაიკითხეთ იქ რა წერია 20 წელი დიდი გამოცდა იქნება ყველა მედიისათვის. შეიძლება რამდენიმე მედია დაიხუროს ან აფეთქდეს ან გადაშენდეს ან რაღაცა და დამიჯერეთ 26 წელია ვარსებობთ. იფიქრეთ თუ გინდათ რომ ჩვენი მაყურებლები იყოთ, იფიქრეთ ამაზე რომ ჩვენ გავზრიერდეთ. მართა გეუბნებით არ გვეშინია არავითარი პრობლემების, მაგრამ ხელისუფლება ფაქტობრივად გვებზის. მე არ ვიცი ახლა ზოგს რა დოზი და ზოგს რა ინტენსივობით წიხლავს, მაგრამ ჩვენ მართა სერიოზული საფრთხეები გვაქვს და დაგვიდექით გვერდით და დამერწმუნეთ ბევრს და საინტერესოს აქედან უფრო მოისმეთ ვიდრე სხვა რომელიმე ესე ვთქვათ ოლიგარქის ტელევიზიებიდან. მადლობა, დათო, მადლობა. ხალხო რო გისმენით. ფალამდე ხარდაჭერა, იმიტომ რომ თავისუფალი სიტყვა ყოველას უნდა ახსოვდეს, რომ 2008-ში და 2009-ში მარტო აქედან ისმოდა. დიდი მადლობა დათუნა, დიდი მადლობა რომ ჩემი სტუმარი ხარ. გემშვიდობებით ხვალამდე, კარგად იყავით.